ერთად აღმოვაჩინოთ ევროპა. პროექტის ფარგლებში გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც სახალხო ტრადიციებზე მოგვითხრობს. რა არის თქვენთვის საყვარელი ქართულ ტრადიციებში, განსაკუთრებით შობა ახალი წლის პერიოდში? ო, შობას დავადებული ვარ მე, ბედნიერი დღეა. დავით ყველაფერი, თუ კი რამე არსებობს ამ ქვეყანაზე ქართული ტრადიციული სუფრა, რა თქმა უნდა, რაც თავარია და მე მისი წესები, სადღეგრძელოები რომ დაждებიან ოჯახის წევრები ერთად, ყველაზე დიდი ბედნიერება, მე მგონი ქართველი ზა მაგია და ყველა ერთად მოიყრის თავს. შობა და კალანდარი ერთ-ერთი საყვარელი და სასიამოვნო ტრადიცია. 14 მაინც გურულია და კალანდარი და მაინც უფრო ვაფასებ და შობა არის ჩემთვის დღესაცაულობა და შობას აღნიშნავ და ხვდები სიხარულით. წინათურა შედარებით როგორ შეხვდით ამ ახალს? ცოტა ნორმალურად რა, ხო. ხო, უკეთესად. ჩაულებრივ, მაგრამ არ ვარ უკმაყოფილო. მდიდრულად შეხვდი უფრო, რომ ერთი დიშვილით მეტი მყავდა წელს და ამ ხრი უფრო მდიდრულად. რაც შეეხება სურფრას, რა ვიცი, განსხვავება ალბათ არ იყო. და რას უსურვებით საკუთარს და თქვენს გარშემო მყოფებს? წინსვლას, მშვიდობას, გამთლიანებას და ასე შემდეგ. ყველას პირველში მშვიდობას უსურვებ და მე რაც თავარია ჯანმრთელობას და სიყვარს ერთმანეთის მიმართ. ქართველი ზარ მაგი ყველაზე მთავარია. ახალი წელი ქართველების ერთ-ერთი უსაყვარლესი დღესასწაულია. ქართული საახალწლო ზეიმი ლამის მთელი იანვარი გრძელდება. 1 იანვარი შობა, ძველით ახალი წელი ნათლისღება. ერთი სიტყვით საქართველოს ერთი წვეულებაში ერთვება. ახალი წელი იმხრივაც არის განსაკუთრებული, რომ საახალწლოს უფრაზე ყველაზე გემრიელ კერძებს თუ ტკბილეულს დააგემოვნებთ. საცივი, ხაჭაპური, ხორცეულის არაერთი სახეობა, ჩურჩხელა, გოზინაყი და ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. რა თქმა უნდა, საახალწლოს უფრის განუყოფელი ნაწილია ქართული ღვინოც. ახალი წლისგან განსხვავებით ჩობას უფრო მოგზალებულად ხვდებიან ქართველები. ვერ იხილავთ ფეიერვერკებს და ხმამაღალ წვეულებებს. ქრისტეშობას ხალხი ეკლესიებსა და ოჯახებში ხვდება. ქართველები შობას სანთლის ანთებითა და პირჯვრის გადაწერით ეგებებიან. ახალი წლის დღესასწაული ყველა ქვეყანაში განსხვავებულად აღინიშნება. ალბათ გაინტერესებთ, რა ხდება ევროპის ქვეყნებში მაშინ, როცა ჩვენთან საცივს ან გოზინახს აგემოვნებენ. გთავაზობთ ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში დამკვიდრებულ საახალწლო ტრადიციებს. ტრადიციული პოლონური მენიუ გულისხმობს ცოკოს სუპს, ხორცეულს, სხვადასხვა გულსართიან ღვეზელს, ყაყაჩოს თესლისგან დამზადებულ ნამთვრებს და 12 სხვადასხვა ხილის კომპოტს 12 მოციქულის პატივსაცემად. იტალიელები ახალი წლის ღამეს სახლის ფანჯრებიდან ძველ ნივთებს ყრიან, ყვავილის ქოთნებს, ძველ სკამებს, ჩექმებს. ისინი თვლიან, რომ რაც მეტ ნივთს გადაყრიან, მით მეტ სიმდიდრეს მოუტანთ ახალი წელი. ბელგიასა და ნიდერლანდებში გავრცელებულია პირველი დღის მაგია, რომლის მიხედვითაც ადამიანის ცაქციელის მიხედვით, თუ როგორ მოიქცევა იგი ახალი წლის პირველ დღეს, მსჯელობენ, როგორი იქნება ეს წელი მისთვის. ბულგარეთში ახალწელს ტრადიციულად სახლში ხვდებიან. ახალი წლის დაწყებამდე ოჯახის წევრებიდან ყველაზე პატარა დგება ნაძვის ხესთან და მღერის დანარჩენებისთვის. მადლიერების ნიშნად კეთილი უფროსები მას საჩუქრებს ჩუქნიან.